ეგეთი ფრაზა ამოვიწერე, ნუ ელოდებით ყოველ არჩევნებზე რუსთავი ორისგან რევოლუციურ პადაჩას. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ რუსთავი ორის მაყურებელი ელოდებოდა თქვენგან, რომ აწევდით რევოლუციურ მაყურებელს? ამან გამოიწვია შემდეგ თავდასხმები ამ ადამიანებს. სამწუხაროდ უნდა ვთქვა, მე ასე ვთქვა, ძალიან ხიბლავს ის ნდობა, რომელიც ჩვენს მიმართ აქვს და ის წარმოქმნა ჩვენ შესაძლებლობებს, რომ ჩვენ შეგვიძლია რა ვიცი, ლამის ხელისუფლება შევცვალოთ. ეს ასე არ არის ინგა. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს პირველ რიგში შევახსენებ, რომ 2003 წელს რუსთავი ორს არავითარ რევოლუცია არ მოუხდენია, იგი აშუქებდა პროცესებს. შეიძლება იგი იყო მხარე იმ თვალსაზრისით, რომ გულშემატკივრობდა ვიღაცას, მაგრამ ვერ ახდენენ ვერანაირი ტელევიზიები ვერანაირ რევოლუციებს. მათ შეუძლიათ პროცესების ან ოდნავ უტრირება, მაგრამ ძირითადად მათი დანიშნულება არის პროცესების გაშუქება და არ უნდა დააკნინონ საკუთარი პარტიის და ისე არ გამიგო თითქოს მე გეკითხებოდეთ ამ პრეტენზიას, გიყენებდეთ, რომ რატომ გამოაქვეყნეთ პირი? არა, არ გიგებთ, მე პირი პასუხებს საკუთარი რეპუტაციისთვის ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადადგა იმ დღეს. ჩემი ისე ერთი მაყურებლის აზრი ასეთია, თუ კი თქვენ იმას ამბობთ, რომ არ გაგიხალბებია და ეს იყო ნდობის თვალსაზრისი ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ მე როგორ უნდა მე არ ვაპირებ თავდაცვას ნამდვილად, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ არ გამიყალბებია. მე ყველაზე უფრო კრედიბილური ამერიკული კომპანიის მონაცემები მქონდა, რომელიც ამერიკაში ატარებს ყველა არჩევნების exit polls, ედისონის საჩემ მაქვს საუბარი, ეს არის Mercedes-ის exit polls-ების სფეროში და მე რა ციფრებიც მქონდა, ის ციფრები გამოვაქვეყნა. ეჭვიც რომ მქონოდა ან დამოკიდებულება და მე ჩემი დამოკიდებულებას არ ვმალავ. მე მაქვს კონკრეტული პრეფერენციები გარკვეული პოლიტიკური ძალების მიმართ. ახლა ზალიკო უდუმაშვილს ნამდვილად მივეცხმა, იმიტომ რომ ჩემ მეგობარია და მიმაჩნია, რომ ყველაზე კარგი კანდიდატი იყო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ან ჩემი ტელევიზია, ან მე პირადად რამენაირად exit polls შედეგებს გავაყალბებდით. გამორიცხული, ეს არის კომბინატორობა, იმიტომ გითხარი ჟურნალისტიკის ძველ სკოლაზე, რომ დაშვებაც არ შეიძლება, ფიქრში გავლებაც არ შეიძლება, რომ მოდი კაცო, ეს რაღაცა არ მომწონს ეს რეზულტატი და მე მგონი სხვანაირად უფრო სწორია.